მეორე კურსის პირველი სემესტრის დასაწყის. მეორე კურსის მეორე სემესტრის დასაწყის. მესამე კურსის დასაწყის. აი ასე ველოდებით მაღლიველები ბუფეტის გახსნას. მოგესალმებით არა მოქალაქენო, დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ რათა მოვითხოვოთ ბუფეტის გახსნა და ჩვენ ფეხს არ მოუწვით აქედაც არა ჩვენ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებენ. რა დღეში ვარ ბატონებო, რა დღეში? არ გვიცით ამ ფეს, არ გვიცით. ჩავდივართ ამ ბატონო, მაგოთ აი ესე პროვოკაცია. ჩავდივარ გერასანი ამ პირველ სართულში ამ ბორში და როდემდე უნდა გეკოს ეს ზიაკურამის გასო, როდემდე? არ ვიცი მე, არ გავაგრძელებ სიტყვას და ეს ლექს შემოგთავაზებ ჩემი გაზაფხულის საღამოა წყნარი, მაღლივს მაინც აშორდება ქარი, შიმშილის ზღვას გადასდება ფრენით, ნდობა დიდი ჰამბურგერის თავის წვენით, სამდეწდება დიდ შაურმის სიგრძე, შიმშილის გარამის კუჭი ვიღრძე, წინ მეშლება სხვა ოცნების არე, ბუფეტის გზა საით გაიხარე. რაგაც უძუმებთ ხალხო, ხო გაგიხსენით ის ბუფეტი იქ დელისზე? ახლა მე მინდა სიტყვა გადავწერ ჩვენს ერთ-ერთ აქტივისტ და შეუცუცულად ვთხოვთ მივესალმოთ. ვაიმე, რა დღეში ვართ კაცო, რა დღეში, აღარ შეგვიძლია. რამდენჯერაც გარემონტებული ბუფეტის შენობას ჩავლით, იმდენჯერ ნერთყლაბავთ. საჭმელიც კიდე მოუწყდა, როგორია? რა უქნათ გენაცვალე? არ მიხსნიან ამ ბუფეს გაჩასვლით. ქე ჩავდივართ ამ ქავთარაძეზე, მაგრამ როდემდე ვდიდეთ კაცო ამ ძაღლებს და კატებს? ხანდახანი შეჩკარად არბიან, ვერ ვეწევით გენაცვალე. მომეთხოთ ამ ბუფეს გახსნას. დაგხსნიან გენაცვალე, დაგხსნიან. დაგხსნა ბუფეტი. რაღაც უწუნებთ ხალხო, ხო გაგიხსენით ბათუმში შადრევანი? Ашит, ашит! Ара, ეს გამულოდი დიდი
ამოდი ზოგადად, ამოდი. მოდოთ, ამდენი ღირსების ორდენების გასაღებად, მოდი დავრჩეთ შეიძლება ჩვენს გასა. წამოიდეთ. Ბოდიში მოუხადო გპ-ის სტუდენტებს, რომლებიც აქვე მართავდნენ აქციას. ბოდიში მეგობრებო, გასწავლოთ. ახლა მე მინდა სიტყვა გადავცე ჩვენს ერთ-ერთ აქტივისტს, კოდ მივესალმო დინო. აი ხო ხედავ, შიმშილისგან ხმას ვერ იგებ, შიმშილისგან შეხედე. შიმშილისგან გასივდა, ხო? როგორ გეკეთებათ? შია, ვერ ხედავ ხმას ვერ იგებ. რა შია, ლუკმა უდევს პირში. ჭამს, გადაო უკმა, 3 წლის წინ საჭველი შევჭამე, ის უკმა იყო, 3 წელი ვიზოგავდი, ხო არ დაგაცლია, რა იტრიგანები ხართ, მუხარ. ეხლა მათხოვინებენ რომ ჩვენს დასარბევად მოდის პესნაზი, იგი ძიმედ არის შეიარაღებული ზეიკიძის კალბასით. გვიშველეთ. Ardıç ama takvat hiç. Aşı debüt adam şiergut damşevlebs. Ego prebo. Gundi.